რუისში მოსახლეობა ქარელის მერიის მიერ 10,848 კვადრატული მეტრის არასასოფლო მიწის ნაკვეთის ეკონომიკის სამინისტროსთვის გადაცემას აპროტესტებს. თითქმის 11,000 კვადრატული მიწის ნაკვეთის გადაცემას სახელმწიფო უსასყიდლოდ ითხოვს. ტერიტორია, სადაც სპორტული კომპლექსის მშენებლობა იგეგმებოდა ქარელის მერია რუსულ კომპანიაზე ბიგ სერვისზე გასვისებასაც აპირებდა, რის გამოც რუისელებმა ხაშურის სასამართლოში დავა დაიწყეს. საკითხმა საკრებულოს კომისიის სხდომაზე ხმაური გამოიწვია. Ого, что не интересует за полицию? Что на угрозу, как программу как-то того, что там виза галки, то там сам это дал, то ту, а мать то не было, а мать то умна дает, то что не это разум. Ратом она нагадасис, машин и смит хает, машин. Ратом она нагадасис, ратом. Ами сакса, то что не ты беунеба, ты даби беунеба, а рапи даби беунеба, гадмо цема сит хосим из гулисты, что миллионы они инвестиция гана поцелос, да из раф виса обрек, из нагадасис. Ам შემთხვევაში უკვე თავი გადაცემის შემთხვევაში უკვე თავი ჩვენ ტერიტორია. არა, ჩვენ ტერიტორიაზე, ხო, რაიონის ტერიტორიაზე. უბრალოდ თქვენ დაინტერესებულები ხართ, რომ გადასცეთ ეკონომიკის სამინისტროს. იმიტომ რომ აგერიკაც არის, თავიდანვე მოთხოვნილი იყო ეკონომიკის სამინისტროს აგარო გადაგეცათ უსასყიდლოდ ეს ტერიტორია. Ну იქ ვიღაცა ლობირებს, რა თქმა უნდა, თავისთავად, რომ ეს მიეცეს იმ ბიგ სერვისს. არავითარ ტესლა იქ არ არის, იმათთვის დამტენებს აკეთებს. რუსული დოშები თუ გაინტერესებს. აგრობაზარი 2000 იყო თუ არა 2 ჰექტარი, ანუ 26200. კი ბატონო. 26200. კი ბატონო. რამდენი ახლა? ახლა არის ის 14200. გამარჯობა. არაფერი გაიმიჯნა. მე რა, არა, მე ირაკი და მე გადა ბატონო, არა, არა, ბატონო ლატო, მე განმარტება გავა. ვაპროტესტებთ იმას, რომ მერია საუკრძალა სასამართლომ აღნიშნული სპორტული მოედნის გაყიდვა და კანონში მონახეს და მოძებნეს ლაფსუსი იმისა საშუალება, რომ ეკონომიკის სამინისტროს გადასცენო კან და შემდგომ გაყიდონ და თავიანთი მიზნები აისრულონ, მაგრამ მაინც გაუსაჩივრებს და ვერ მიაღწევენ მაგას ვერაფერს, იმიტომ რომ ეს არის რუისელებისა, ქარელის მუნიციპალიტეტისა და სრულიად საქართველოს ახალგაზრდებისათვის და ჯერ არ დაბადებული ახალგაზრდებისათვის, რომ ისინი განვითარდნენ როგორც ფიზიკურად, ისე პროფესიულ დონეზე სპორტის სახეობის ნებისმიერ სახეობაში და აი ამისთვის ვიბრძვით და ამისთვის არის პროტესტი. იმ ხე ნახეთ ინტერესი ჩანს მერისა, რომელმაც აგერ გვერდით შემოიტანა საკრებულო, აგერ ხო ლეუბნებით ნახაზია ფაქტია და პლუს კიდე ეკონომიკის სამინისტრო კიდე ახალი წერილი მომართ, რომ მე თავის შეხედულებისამე ჩვენ ვერ ყედი არ გქონდეს და ჩვენ ყველა შემთხვევაში გაუსაჩივრებთ რა დონეზე შეგვეძლება სამართლებრივად იმ დონეზე გავყვებით ამ საქმეს. ერთადერთი რაც შემიძლია დამაბრალოთ, თუ კიდე დამაბრალოთ ზიადისტობაა. აი იმ დროინდელ მოსული გასი ვარ მე ახლა. მაგასა ჩვენ გაზრდილი ბავშვები ვართ იმ უედანში. და აქამდე მოვიტანეთ ეს. რა აი როგორ არის მანდა ხალხის იყო შეჭრილი ბაღებში თვით ისა რა ქვია, ისე მოულიგდით რაღაცები და გავიდა ხალხმა გაიგო, იცი რა ძნელია ხალხთან ლაბალაკი სათავოთა და ხესა ბიჯო რუისელ კაცსა, კაროჩი რუისელ ბავშვსა, ჩემ შვილიშვილსა, თქვენ შვილიშვილსა ხოლმე მოედანს უკიდია. ვარიანტი არ არსებობს. დაუბუგან. არა, იმაზე გადავალ. ჯერ ნაკუთებს გავყიდი. ნაკ მიწას გავყიდი, მეტი არაფერი გამაჩინა. მიწას გავყიდი სტრასბურგში უჩივლებ. თუ ესენი არ გაჩერდნენ, სტრასბურგში უჩივლე და თუ არ მოისვენეს, დედასგებს იქ რუსი კომპანია ვერ გაიხარებს. ქარელის მერიაში აცხადებენ, რომ ტერიტორია, რომელსაც მუნიციპალიტეტი სახელმწიფოს გადასცემს, სპორტული სტადიონის მხოლოდ მიმდებარე ტერიტორიაა და 2015 წელს გაემიჯნა. შესაბამისად, დავა, რომელიც სასამართლოში იყო, მხოლოდ აუთვისებელ მიწას ეხება. კონკრეტულ მიწის ნაკვეთს საკადასტროკოც დაედო აკრძალო იმასთან დაკავშირებით, რომ მერიას აეკრძალა აუქციონის წესით გაესხმისებინა ქონება. აქ მე დავაზუსტო, რომ აუქციონის წესით მერია აღარ ყიდის ამ ქონებას, მუნიციპალიტეტი არ განკარგავს ამ ქონებას აუქციონის წესით და შესაბამისად იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფოს გადაეცეს უსასყიდოდ, არანაირი პრობლემა არ არსებობს, ანუ სამართლებრივი თვალსაზრისით ვიძახით, ვიმართ არ აქვთ ამაზე, რომ რუსული კომპანია და რუსული კომპანია მიყიდა ეს ტერიტორია. მაგათ ჰქონდათ ერთადერთი, ანუ შემოვლით, ანუ ცოტა ისეთი ფორმა, რომ მისცენ სპორტის განვითარებას ეფთხებას ექნება საფრთხე და ჩვენ ვუსაუბრობთ, რომ სპორტის განვითარებას არ არის, ეს არ არის ათვისებული მიწის ნაკვეთი, ეს არის სპორტული სტადიონის მოედანი.
ეთნის მიმდებარე ტერიტორია. ტერიტორია კი, რომელზედაც დავა რუისელების თქმით მეორე ინსტანციის სასამართლოში მიმდინარეობს, ასე გამოიყურება. მიმდებარედ კი სტადიონის მოსაწყობად სამუშაოები მიმდინარეობს. გადაეცემა თუ არა ეკონომიკის სამინისტროს აღნიშნული მიწის ნაკვეთი, ეს საკრებულოს სხდომაზე გახდება ცნობილი.